რა გეგმა აქვს მმართველ გუნდს მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღის გასატარებლად პარლამენტში სპეციალური სამუშაო ჯგუფის დაკომპლექტებაზე იმსჯელეს. სტრასბურგის მორიგი გამამტყუნებელი განაჩენი რუსეთ საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციაზე ადამიანის უფლებათა სასამართლომ ინდივიდუალური სარჩელებიც დააკმაყოფილა. გადაეცემა თუ არა თბილისის საკონცერტო დარბაზი ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს ქონების მართვის სააგენტო დარბაზის მმართველ კომპანიასთან ხელშეკრულების გაწყვეტას უარყოფს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. როგორ დაკომპლექტდება სპეციალური ჯგუფი, რომელიც მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღაზე იმუშავებს, საკითხი დღეს პარლამენტში განიხილეს. ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით გამართულ შეხვედრას დიპლომატიური კორპუსი, იუსტიციის საბჭოს წევრები და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. სპიკერის განცხადებით, მმართველი გუნდი გეგმავს, რომ რეფორმის მეოთხე ტალღისთვის აუცილებელი საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტის მიმდინარე საგაზაფხულო სესიის ბოლომდე გატარდეს. რა კონკრეტული შედეგი დასრულდა დღევანდელი შეხვედრა პარლამენტში, ქეთი ქაშაკაშვილი გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ, რომელიც ასევე ესწრებოდა დღევანდელ შეხვედრას, შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვა, რომ კონსენსუსი ჯგუფის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით პრინციპში არის მიღწეული და სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღაზე, დაკომპლექტდება საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, მათ შორის საუბარია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს, როგორც მოსამართლე, ისე არამოსამართლე წევრებზე. რაც შეეხება მუშაობის ფორმატს, სამუშაო ჯგუფი იმუშავებს რამდენიმე მიმართულებით, მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღის ფარგლებში მუშაობა დაიწყება რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის სასამართლოს გადატვირთულობაზე, მოსამართლეთა მიმართ დისციპლინურ საქმის წარმოებაზე და ასევე იუსტიციის სკოლისა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემდგომ რეფორმირებაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქნება აქ პარლამენტის წარმომადგენლები ამ სამუშაო ჯგუფში, იქნება სასამართლო სისტემის, როგორც მოსამართლეები, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრები წარმოდგენილი, აღმასრულებელი ხელისუფლება, კერძოდ იუსტიციის სამინისტრო იქნება წარმოდგენილი და იყო საუბარი ასევე სხვადასხვა მხარეების ჩართულობაზე, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების. სამუშაო ჯგუფმა უნდა მეოთხე ტალღის ფარგლებში უნდა განიხილოს შემდეგ კანონპროექტები, ეს იქნება სასამართლოში საქმეთა გადატვირთულობა, ეს იქნება იუსტიციის უმაღლესი სკოლის საკითხები და ასევე ჩვენ დისციპლინური სხვათა შორის გავიარეთ, შეიძლება პატარა დაზუსტება დაჭერდეს და უკვე დისციპლინური კანონში შესაძლოა ცვლილებებთან დაკავშირებით უკვე მზადარი კანონპროექტი და არის კიდევ თქვათ საბჭოს თემა, რომ საბჭოში რა პროცედურები შეიძლება დაიხვეწოს. საუბარი იყო ძირითად საკითხებზე, რომელიც სამუშაო ჯგუფმა უნდა გაითვალისწინოს. ეს ძირითადი საკითხები ეხება იუსტიციის უმაღლეს სკოლას, საბჭოს ასევე საბჭოს რეგლამენტს და რეფორმირებას, საბჭოს შიგნით არსებულ პროცედურების გაუმჯობესებას, ასევე სამუშაო ჯგუფი შეეხება სხვა საკითხებსაც, თუ კი საჭირო იქნება. შეხვედრა დასრულდა ფაქტურად კონსენსუსით იმასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმატით ვიმუშავებთ, რა შემადგენლობით და რა ინტენსივობით. ჩვენ მოგვიწევს ინტენსიური მუშაობა იმისთვის, რომ თავის დროზე პოლიცსაბჭოს მიერ გაცხადებული მიზანი, რომ ჩვენ მაქსიმალურად გონივრულ ვადაში დავასრულოთ მუშაობა ამ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც უკავშირდება სასამართლო სისტემის კიდევ უფრო მეტ დამოუკიდებლობას და კიდევ უფრო გაძლიერებას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ეს ყველაფერი უნდა დავასრულოთ ივნისის ბოლომდე. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი. მისი თქმით, მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღის ფარგლებში საჭირო ყველა კანონპროექტზე მუშაობას პარლამენტი, საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობას პარლამენტი დაასრულებს მაისში და ივნისში უკვე მოხდება ამ კანონპროექტების დამტკიცება. მადლობა პარლამენტიდან ქეთი ქაშაკაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. რუსეთის მორიგი მარცხი სტრასბურგის სასამართლოში ქართველების დეპორტაციის საქმეზე საქართველოს სახელმწიფოს მიერ წარდგენილი სარჩელის დაკმაყოფილების შემდეგ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რუსეთის საქართველოს ცალკეული მოქალაქეების სარჩელებზეც გაამტყუნა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით ინდივიდუალური სარჩელების ავტორებს კომპენსაციის სახით მოსკოვმა 2000-დან 15,000 ევრომდე უნდა გადაუხადოს. 2006 წელს რუსეთის ფედერაციიდან დეპორტირებულ ქართველებზე ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ რუსეთმა 19 მომჩივანიდან ევროპული კონვენციის სხვადასხვა მუხლი ყველას მიმართ დაარღვია. საქართველოს მოქალაქეებისთვის კომპენსაციების დაწესების საკითხი დღეს განიხილეს. შეგახსენებთ, ევროპული სასამართლოს მიმდინარე წლის 31 იანვრის გადაწყვეტილებით არამატერიალური ზიანის მიყენებისთვის რუსეთმა საქართველოს 1500 მოქალაქეს კომპენსაციის სახით 10 მილიონი ევრო უნდა გადაუხადოს. თუმცა რუსეთის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებაზე უარს აცხადებს.
პირი, რომელიც დაექვემდებარა მხოლოდ დეპორტაციას, მას ეკუთვნის 2000 ევრო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით და პირი, რომელიც დაექვემდებარა ამასთან ერთად უკანონო დაკავებას და არასათანადო მოპყრობას, მათ ეკუთვნის 10-დან 15000 ევრომდე. მისი აღსრულება შედის არა მხოლოდ საქართველოს ინტერესებში, არამედ წარმოადგენს თვითონ ამ ორგანიზაციის ევროპის საბჭოს პრესტიჟს წარმოადგენს და მათ ინტერესში არის, რომ ეს გადაწყვეტილება რაც შეიძლება სწრაფად შესრულდეს. ამიტომ საქართველოს მთავრობა ყველა რესურსს გამოიყენებს, რომ დროულად აღსრულდეს ეს გადაწყვეტილება. ვიცავდი 7 მოქალაქეს, ზოგიერთ შემთხვევაში ეს არჩევლები გაერთიანებული იყო, ზოგიერთ შემთხვევაში ცალ-ცალკე. და ეს ადამიანები დარღვევების შესაბამისად მიიღებენ იმ ანაზღაურებას, რაც ევროსასამართლომ დააკისრა რუსეთის ფედერაციას. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები და საჩივრები, რაც შეიძლება მეტი უნდა შედიოდეს. გულისხმობ იგივე ომის შედეგად დაზარალებულების საქმეებს, რომლებზეც ასევე ბევრი საჩივარია გაგზავნილი, თუმცა კიდევ არის შესაძლებლობა, რომ რაც უფრო მეტი საჩივარი გაიგზავნება, ეს იქნება პრევენციას და უკეთესი იქნება იმისთვის, რომ ევროპული სასამართლო და საერთოდ საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმები უფრო მეტად აქტიური იქნება ამ ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაღუპული საქართველოს 7 მშვიდობიანი მოქალაქის ნეშტი ოჯახებს გადაეცა. დაღუპულები უკვე გადაასვენეს საკუთარ ოჯახებში. ოკუპირებული ცხინვალის რეგიონიდან ნეშტები მიმდინარე წლის 19 მარტს გადმოასვენეს. სამარხის გახსნა და ნეშტების ექსგუმაცია ოკუპირებულ სოფელ თამარაშენის სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა განახორციელა. დაღუპულთა იდენტიფიცირება საერთაშორისო ლაბორატორიული ექსპერტიზით მოხერხდა. ცხედრების დაბრუნება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობით და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით მოხერხდა. სამხრივი კომიტეტის ფარგლებში მოძიებული იქნა სამარხი, რომელიც მდებარეობს სოფელ თამარაშენის მიმდებარედ, იდენტიფიცირებული იქნა ამ ეტაპისათვის 7 ნეშტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაღალი ჰუმანიტარული მნიშვნელობის მქონე პროცესი, რა თქმა უნდა არის ძალიან მტკივნეული. საერთაშორისო ლაბორატორიაში, რომელიც ხორვატიის ქალაქ ზაგრებში მდებარეობს, ჩატარებული ექსპერტიზის შედეგად გარდაცვლილი პირების იდენტიფიცირება მოხდა. საქართველოს 7 მშვიდობიანი მოქალაქის ნეშტი ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ჩატარებული შესაბამის პროცედურების შემდეგ ოჯახებს გადაეცა. როგორც იქნა 10 წლის მერე მოხდა ის, რომ ჩვენ შეგვეძლება ჩვენი გარდაცვლილების საფლავი ვიცოდეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა წითელ ჯვარს სახელმწიფოს მთლიანად. ეს არის ქვეყნისთვის პირდაპირ მნიშვნელობით ღირსების საკითხი. საქართველოში ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი იყო მთავარი თემა პრეზიდენტის პრესპიკერის დღევანდელ ბრიფინგზე. ხატია მოისწრაფიშვილმა კიდევ ერთხელ ისაუბრა იმ საკითხებზე, რაზეც იენს სტოლტენბერგსა და სალომე ზურაბიშვილის შეხვედრაზე გამახვილდა ყურადღება. მისი თქმით, მთავარი გზავნილი კვლავად საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს უკავშირდებოდა. სალომე ზურაბიშვილმა ოკუპაციის ხასთან არსებულ მძიმე ვითარებაზე, რუსეთის ქმედებებსა და მუქარის შემცველ განცხადებებზე ილაპარაკა და აღნიშნა, რომ ამ ფონზე საქართველო ურყევად ინარჩუნებს სამშვიდობო პოლიტიკას. ამ კონტექსტში პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატის გააქტიურების აუცილებლობასაც. საქართველოს პრეზიდენტის აზრით, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბარი ჩვენს პარტნიორებთან ჩვენი ყოველდღიური საუბრის თემა უნდა იყოს. მათ უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს რუსეთის ამ აგრესიული პოლიტიკის მიუხედავად განაგრძობს სამშვიდობო გეგმები ცვლას, მაგრამ ეს პროცესი ყოველდღიურად რთულდება. მიუხედავად ამისა, საქართველოს არ ცვლის სამშვიდობო გზავნილებს, სხვა პოლიტიკა საქართველოს არ გააჩნია. საქართველოს პარლამენტში ნდობის ჯგუფის დაკომპლექტების წესი შეიძლება შეიცვალოს. მიზეზი საკანონმდებლო ორგანოში პარტია ევროპული საქართველოს მიერ უმცირესობის სტატუსის დაკარგვა და უმრავლესობიდან დეპუტატების გასვლა. მოამბის ინფორმაციით, ნდობის ჯგუფის დაკომპლექტების ახალ წესზე მუშაობა უკვე დაიწყო ირაკლის ესიაშვილმა. არ არის გამორიცხული ახალი წესის მეშვეობით. ნდობის ჯგუფის წევრები გახდნენ დეპუტატები, რომელთაც საპარლამენტო უმრავლესობის გარეთ ყოფი კანონმდებლებისგან თანხმობის ნიშნად ყველაზე მეტი ხელმოწერა იქნებათ. ნდობის ჯგუფში სულ 5 დეპუტატი შედის, აქედან 3 კვოტა უმრავლესობას ეკუთვნის, 2 კი მის გარეთ მყოფ დეპუტატებს. რამდენიმე ვარიანტზე შეიძლება ვიფიქროთ, ამიტომ მე მინდა რომ კონსულტაციები ვაწარმოო სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რათა არ მოხდეს ისე რომ ვინმე წარმოიდგინოს რომ მართველი პოლიტიკური ძალა ამ შემთხვევაში რაღაცა ძალადობს და სურს რაღაცა მისთვის მისაღები ნდობის ჯგუფის შექმნას. არამც და არამც ჩვენთვის მთავარი არის რომ საპარლამენტო კონტროლის ეს ძალიან ძლიერი მექანიზმი დაკომპლექტებული იყოს ისე, რომ პარლამენტის 150 დეპუტატს მეტნაკლებად ჰქონდეთ თავისი ნდობით აღჭურვილი პირი ყავდეთ ნდობის ჯგუფში.
ფრაქცია ევროპული საქართველოს პარლამენტში გენერალურ პროკურორს და განათლების მინისტრს იბარებს. საქმე ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის დირექტორის გარდაცვალებამდე საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩატარებულ შემოწმებას უკავშირდება. საკითხზე ორგანიზაცია სამართლიან არჩევნებში მიიჩნევენ, რომ ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის ინსპექტირება ია კერზაიას პოლიტიკური მოტივით დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავს. ორგანიზაციამ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის პერიოდში განათლების სამინისტროს შიდა აუდიტის ინსპექტირების სამსახურის მიერ ზუგდიდის ნომერ მე-6 საჯარო სკოლაში განხორციელებული ინსპექტირების შესახებ სპეციალური ანგარიში წარადგინა. მიხეილ ბენიძე ინსპექტირების ბუნდოვან კრიტერიუმებზე საუბრობს და განმარტავს, რომ დასკვნაში მოყვანილი შეფასებები გადაჭარბებულია, ხოლო გაცემული რეკომენდაციები ვერ პასუხობს სკოლის წინაშე მდგარი რეალური გამოწვევების გადაწყვეტას. სამართლიანი არჩევნების ანგარიშს დღეს პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა. ირაკლი კობახიძემ ორგანიზაციის წევრების განცხადებებს უპასუხისმგებლო უწოდა. ჩვენ ვსაუბრობთ რამდენიმე პრობლემატურ გარემოებაზე. პირველი ეს არის ინსპექტირების დაწყების ბუნდოვანი საფუძვლები, მეორე ეს არის ინსპექტირების დაწყების საეჭვო ვადები. სავარაუდოდ ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის ინსპექტირების პროცესში იკვეთებოდა პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციის ფაქტი და ეს დეტალები მიუთითებს იმაზე, რომ შესაძლოა ია კერზაიას მიმართ გამოყენებული იყოს სწორედ ერთგვარი სადამსჯელო მექანიზმის სახით ეს ინსპექტირება. ჰაერში არ შეიძლება ასეთი განცხადებების კეთება, როდესაც მით უმეტეს საქმე ეხება ადამიანის გარდაცვალებას. როდესაც ასეთი განცხადება კეთდება, მას უნდა კონდეს მყარი საფუძველი. ჩვენ მიჩეული ვართ, რა თქმა უნდა, ამ ორგანიზაციისგან უსაფუძვლო განცხადებების კეთებას, მაგალითად აიდი ბარათებთან დაკავშირებით და სხვა თემებთან დაკავშირებით. იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში ისინი მეტი პასუხისმგებლობით მოეგედებიან საკუთარ განცხადებას. იმისთვის, რომ ამ საქმეს მოეფინოს ნათელი, ნიშნულოვანი არის, რომ განათლების მინისტრმა აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. მთავარი პროკურორი მოვიდეს განათლების კომიტეტში და ამ საქმესთან დაკავშირებით მოხსენება წარუდგინოს კომიტეტს. შეიქმნას თემატური მოკვლევის ჯგუფი, რომელიც ერთის მხრივ ია კერზაიას საქმესთან დაკავშირებით ჩაატარებს მოკვლევას და მეორეს მხრივ ზოგადად განათლების სისტემაში მასწავლებლებზე, მათ შორის სკოლის დირექტორებზე არსებულ ზეწოლაზე ჩაატარებს მოკვლევას. რუსთავის სასამართლოში გენერალ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის ფაქტზე ბრალდებული გიორგი ჭანტურიას საქმის განხილვა გრძელდება. პროცესზე დღეს ბრალდების მხარის მტკიცებულებები გამოიკვლიეს. პროკურორმა სხდომაზე ჩხრეკის ოქმი და ჩხრეკის ამსახველი ვიდეო მასალა წარადგინა. მომდევნო სხდომა საქმეზე 28 მარტს უნდა ჩატარდეს. ბრალდების შემდეგ სასამართლო უკვე დაცვის მხარის მტკიცებულებების გამოკვლევაზე გადავა. დღევანდელ სასამართლო სხდომაზე გამოკვლეული იქნა ჩხრეკის ოქმი, რომლითაც დადასტურებული არის და დადგენილი არის, რომ გიორგი ჭანტურიას საცხოვრებელ სახლში, ქალაქ რუსთავში ამოღებული იქნა 3 ავტომატი, ასევე მჭიდები და საბრძოლო მასალა. და დღევანდელ სასამართლო სხდომაზე სწორედ ეს აღნიშნული ჩეკის ოქმი იქნა გამოკვლეული. სასამართლომ განსაზღვრა, რომ მომდევნო პროცესის შემდგომ დაიწყება დაცვის მხარის მტკიცებულებათა გამოკვლევა. შესაბამისად ჩვენ გვექნება დრო საიმისოდ, რომ წარმოვაჩინოთ ის ყველა მტკიცებულება, რომელიც დაცვის მხარის პოზიციებს დაადასტურებს, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ ბრალდების მხარის მტკიცებულებათა გამოკვლევა არ ამოწურულა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობისა და კანონიერი ქურდისთვის მიმართვის ბრალდებით 3 პირი დააკავა. უწყების ცნობით ერთ-ერთმა ბიზნესმენმა პარტნიორთან დავის მოგვარებაში დახმარება ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ავტორიტეტებს თხოვა, რომლებმაც თავის მხრივ დავაში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი მეცახილად გლეხოვიჩი ჩართეს. ბიზნესმენი, რომელმაც გამოძიების ინფორმაციით საქმეში ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები ჩართო, ბრალს არ აღიარებს. ქურდული სამყაროს წევრობისთვის დაკავებული ერთი პირი დუმილის უფლებას იყენებს. მისი ადვოკატი აღკვეთის ღონისძიების სახით შეფარდებულ პატიმრობას ასაჩივრებს. ფსიქოლოგების, იურისტებისა და სოციალური მუშაკების დამატება, ტრანსპორტირების პრობლემისა და საპროცესო წარმომადგენლობის საკითხის მოგვარება, ხელფასების გაზრდა 30%-ით და დასაქმებულებისთვის კანცელარიის საქმის ჩამოშორება ისე მოთხოვნათა ჩამონათვალია, რომელთა დაუყოვნებლივ შესრულებასაც სოციალური მუშაკები ჯანდაცვის მინისტრისგან მოითხოვენ. გაფიცულებმა დღეს მორიგი აქცია მთავრობის ადმინისტრაციასთან გამართეს და შრომის პირობების გაუმჯობესება კიდევ ერთხელ მოითხოვეს. სულ 22 მოთხოვნიდან 6 შესრულების შემთხვევაში ისინი მზად არიან სამუშაო
ადგილებს დაუბრუნდნენ. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ მოთხოვნების ნაწილი უკვე დაკმაყოფილებულია, ნაწილზე კი მუშაობა ამ დრომდე მიმდინარეობს. უწყების განმარტებით მიმდინარე მოვლენების პარალელურად სოციალური მომსახურების სააგენტოს ყველა სერვის ცენტრი უწყვეტ რეჟიმში მუშაობს და ბენეფიციარებს საფრთხე არ ემუქრებათ. სამინისტროს განმარტებით გაფიცული 180 სოციალური მუშაკის საქმე უკვე შეითავსა ჯანდაცვის სამინისტროს 70-მა თანამშრომელმა, დამატებითი ადამიანური რესურსის საჭიროების შემთხვევაში კი უწყება მზად არის კადრები დროებითი ხელშეკრულებების საფუძველზე იყვანოს. დაახლოებით ნახევარი წლის განმავლობაში ჩვენ ვთხოვდით დამსაქმებელს, რომ მოვხედეთ გლდანში დაამატეთ შესაბამისი კადრები. თუ გლდაინაძალდების სერვის ცენტრისთვის ვერ გამოყვეს 8 კადრი 6 თვის განმავლობაში, მებადება კითხვა, როგორ შეძლეს მაშინ ერთ დღეში გაეკეთებიათ 50 კომპეტენტური პროფესიონალი სოციალური მუშაკის მობილიზება. ქუჩაში დგომა არ ყოფილა არც ერთი ჩვენთაგანის არჩევანი, ჩვენ ამ არჩევანის წინაშე დაგვაყენა ჩვენმა დამსაქმებელმა. ამიტომ უკან უბრალოდ უფსკრულია და ამ უფსკრულში მარტო ჩვენ არ ვიჩეხებით, ამ უფსკრულში გადაყვება ის საზოგადოება, ვინც ჩამოვთვალეთ ზემოთ, ვისაც ვემსახურებით ჩვენ. კონკურსის წესით მოვხვდით 15 მარტიდან ვართ ხელშეკრულებით და პროფესიით სოციალური მუშაკი ვარ და სამუშაო გამოცდილება თვითონ სოციალურ სააგენტოში სტაჟირების სახით მაქვს გავიდა. პირველ-მეორე დღეს დაახლოებით დამეწერა ძველი საქმეები სადღაც 20-მდე 19 კონკრეტულად. ბათუმში კლინიკა მედცენტრსა და რეფერალურ საავადმყოფოში სამედიცინო რეგულირების სააგენტოს წარმომადგენლები შევიდნენ მიზეზი რამდენიმე დღის წინ მწვავე აპენდიციტის შედეგად 29 წლის მელანო ფუტკარაძის გარდაცვალება. სააგენტოს თანამშრომლები გარდაცვლილ პაციენტთან დაკავშირებულ დოკუმენტაციას და სამედიცინო დაწესებულებებში არსებულ ვითარებას შეისწავლიან. შემოწმების ჩატარების თხოვნით სამედიცინო რეგულირების სააგენტოს აჭარის ჯანდაცვის სამინისტრომ მიმართა. მელანო ფუტკარაძის გარდაცვალების ფაქტზე საქმეს შინაგან საქმეთა სამინისტროც იძიებს. 29 წლის მელანო ფუტკარაძე 21 მარტს ღამით კლინიკა მედცენტრში მწვავე აპენდიციტის დიაგნოზით გარდაიცვალა, თუმცა ახლობლებს პრეტენზია რეფერალურ საავადმყოფოსთან აქვს, სადაც პაციენტი თავდაპირველად მკურნალობდა. რეგულირების სააგენტომ დაიწყო პაციენტ მელანო ფუტკარაძისათვის გაწეული სამედიცინო დახმარების ხარისხის შესწავლა. მისთვის გაწეული სამედიცინო დახმარების ამსახველი სამედიცინო დოკუმენტაციის ქსეროქსები გადაეგზავნება კლინიკური განხილვისთვის შესაბამისად კლინიკური შეფასებისთვის და შესწავლის შედეგებს მოგახსენებთ მოგვიანებით. ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა ავტოსაგზაოს შემთხვევას გურიაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გორაბერეჟოულში ერთმანეთს ატვირთვა ავტომობილები შეიჯახდნენ. შეჯახების შემდეგ ერთ-ერთი სატვირთო ინერციით მსუბუქ ავტომობილს დაეჯახა, რომელსაც მამაკაცი მართავდა. მძიმე დაზიანებებით მსუბუქი მანქანის მძღოლის საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. დაღუპული საპატრულო პოლიციის ინსპექტორი იყო. სატვირთო ავტომობილების მძღოლების ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე 276 მუხლით, რაც 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. კონკერდის ტრავმა, სუნთქვის მწვავე უკმარისობა და კომატოზური მდგომარეობა. სამწუხაროდ ეს დაზიანებები იყო სიცოცხლისთვის აბსოლუტურად შეუთავსებელი სიცოცხლისთან. ჩვენთან დაიწყო შემოსვლისთანავე სარეანიმაციო ღონისძიებები სრული მასშტაბით. სამწუხაროდ ჩატარებული ღონისძიებები აღმოჩნდა უშედეგო. კომპანია MK Development, რომელიც ტვერელის სახელობის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე საცხოვრებელ კორპუსს აშენებს, სოციალურ ქსელსა და მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება. კომპანიის იურისტის თქმით, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ზოგიერთი პოლიტიკოს საზოგადოებას შეცდომაში შეყავს. ირაკლი დაუთაშვილის განცხადებით, კომპანია სამსართულიან კორპუსს ყველანაირი წესის დაცვით აშენებს. ჩატარებულია გეოლოგიური კვლევები და პროექტს გავლილი აქვს შემოწმება კულტურის სამინისტროს კომისიაში. შეგახსენებთ, გავრცელებული ინფორმაციით მშენებლობამ შესაძლოა ტაძრის საძირკველი დააზიანოს, რასაც კომპანია აბსურდულს უწოდებს. კომპანია და მობინადრეები მოუწოდებენ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და პოლიტიკოსებს წარადგინონ შესაბამისი დოკუმენტები, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი სასამართლოსთვის გეგმავენ მიმართვას. კომპანიის პოზიციას არ იზიარებენ თბილისის ჰამქარში არსებული დოკუმენტების სიზუსტეში ეჭვში აქვს პოლიტიკოსებსაც. ოფიციალური მონაცემებით და არქიტექტურის სამსახურის საიტზე თუ გადავამოწმებთ ინფორმაციას, ჩანს, რომ აქ შენდება ტერასული ტიპის სამსართულიანი სახლები.
მაქსიმუმი ბინების რაოდენობა აქ არის 12-დან 15-მდე. 2018 წლის 18 ოქტომბერს მივიღეთ მშენებლობის ნებართვა, ანუ პროექტის შეთანხმება და მანამდე პროექტის შეთანხმებამდე პროექტის ესკიზურმა ვარიანტმა, ანუ რომ შეესაბამებოდა თუ არა არსებულ იერ სახეს, გაიარა და თანხმობა მიიღო კულტურული ძეგლთა დაცვის საბჭოში. ეს პროექტი არის უპრობლემო პროექტი, საერთოდ პრობლემას არ წარმოადგენს. კანონის სრული დაცვით არის ნებართვა გაცემული. აქ იმ კონკრეტულ ადგილზე იყო ბარაკები, რომელშიც მცხოვრები ადამიანები ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო და დღეს შენდება 2 თუ 3 სართულიანი თანამედროვე სახლი. ის უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებები, რომლებიც უკვე 10 წლეულების მანძილზე არქიტექტურის სამსახურის საბჭოს მიერ და იმ საბჭოს მიერ, რომლის შემადგენლობაც არც თუ ისე მნიშვნელოვნად იცვლება ხოლმე და ერთი და იგივეა ნარმანიას დროსაც და დღესაც აკეთებს ერთი და იგივე დანაშაულებრივ ქმედებას ქალაქთან მიმართებაში. ჩვენ არ ვართ კერძო საკუთრების წინააღმდეგი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ როდესაც კერძო საკუთრება საჯარო ინტერესს კვეთს, ამ შემთხვევაში უპირატესი არის საჯარო ინტერესი. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი თბილისის საკონცერტო დარბაზის გადაცემას მოითხოვს. ორკესტრმა წერილობითი მოთხოვნით შესაბამის უწყებებს მიმართა. ნიკოლოზ რაჭველის თქმით, ეროვნული სიმფონიური ორკესტრის წინაშე სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ ორკესტრს ჰქონდეს თავისი დარბაზი. ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი განმარტავს, რომ ფილარმონიის დარბაზი წლების წინ სწორედ ფილარმონიული ორკესტრისთვის აშენდა და მათ ამის ლეგიტიმური უფლება აქვთ. თემა აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ფილარმონიის მმართველ კომპანია შეპესე International Events-ა და ეკონომიკის სამინისტროს შორის გაფორმებული ხელშეკრულება სამინისტროს მხრიდან კომპანიის მიერ წლების განმავლობაში დაგროვებული ვალების გამო ცალმხრივად შეწყდა. ამ ინფორმაციას არ ადასტურებენ ქონების მართვის სააგენტოში, სადაც განმარტავენ, რომ International Events-თან ხელშეკრულება არ შეწყვეტილა, ამ ეტაპზე ხდება მიზეზების განხილვა, რის გამოც კომპანიამ ვალდებულებების შესრულება ვერ მოახერხა. პრეტენზიების ერთ-ერთი ადრესატი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პირველი მოადგილე მიხეილ გიორგაძე კი განმარტავს, რომ საკითხი მის კომპეტენციაში არ არის და სამინისტრომ ორკესტრს სხვადასხვა შეთავაზების სახით დახმარება არაერთგზის გაუწია. მათ შორის გამოყო თანხა ყოფილი მუსკომედიის თეატრის შენობის ადგილზე ახალი შენობის აშენებისა და პროექტირებისთვის. მიხეილ გიორგაძე თვლის, რომ ნიკოლოზ რაჭველი მდგომარეობას შეგნებულად ართულებს. მას მერე რაც ჩვენ შევისწავლეთ მსოფლიო ბაზარი თუ რა ჯდება ახალი სიმფონიური და საერთოდ მრავალ ფუნქციური საკონცერტო დარბაზის აშენება, აღმოჩნდა რომ ეს საკმაოდ ძვირია, ყველაზე იაფი რაც დღესდღეობით აშენებულა დარბაზები ჩვენს გარშემო ახლო ქვეყნებში 40-60 მილიონ ევროს, ესე ვთქვათ, შეეფარდება. ახალი დარბაზის აშენება ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს ძალიან დიდ ტვირთად დააწვება. ამიტომ დღეს, როდესაც არსებობს ჩვენი ორკესტრისთვის აშენებული დარბაზი, როდესაც არსებობს დარბაზი, სადაც შეიძლება ყველაფერი გავაკეთოთ ყველა მიმართულებით, მე მგონი გაცილებით უფრო სწორი გადაწყვეტილება იქნება სახელმწიფოს მხრიდან, რომ ჩვენ დავაბრუნონ იქ ჩვენი მენეჯმენტის პირობებში პირველად ორკესტრის ისტორიაში მათ გამოეყოთ 250,000-ზე მეტი მხოლოდ პროექტის, ახალი შენობის პროექტის შესაქმნელად. მესამე წელია შესაბამისად ხელმძღვანელობამ ვერ მოახერხა და თავი ვერ მოაბა ახალი პროექტის შექმნას. მე საბეჭდილება მრჩება, რომ უბრალოდ აწყობს მას იყოს აი ესეთ დაჩაგრულ პოზიციაში, ამითი პირდაპირ ვამბობ, ისპეკულიროს, როგორც ხელმძღვანელის საჯარო სამართლის იურიდიული პირის, რომელიც შედის სამინისტროს სისტემაში, მისი უნარები, როგორც ჩანს, შესაბამისი არ არის, რაც შეიძლება მისი კომპეტენციის საკითხი და მისი დაკავებული პოზიციის შესაბამისობის საკითხიც დადგეს. სქესობრივი აღზრდის გაკვეთილების სკოლებში იმ შემთხვევაში ჩატარდება, თუ ამას მშობელი დაეთანხმება. შესაბამისი ცვლილებები ბავშვთა კოდექსში შედის. საკითხი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში განიხილეს, შეხვედრას სასულიერო და სხვა დაინტერესებული პირები დაესწრნენ. სოფიო კილაძის განმარტებით, პროექტში გათვალისწინებულია 100-მდე შენიშვნა. პროექტის გათვალისწინებით სახელმწიფო უწყებებს მოუწევთ ბავშვთა უფლებების დაცვის მიმართულებით ახალი რეგულაციების გატარება, მათ შორის უსაფრთხოების, ჯანდაცვის, ძალადობისა და ბულინგის მიმართულებით. კანონპროექტის ამოქმედება 2020 წლისთვის იგეგმება. ახლობლოში ტელევიზიითაც ასობით ვერ მოახერხეთ. კითხვის ნიშნები ისმებოდა მუხლებთან, რომელშიც ასახული იყო ცნებები, ბავშვის საუკეთესო ინტერესები პირველ რიგში, შემდეგ გენდერული თემა და დისკრიმინაცია.
ფაქტიურად ჩასწორებები მოხდა ამ საკითხებთან დაკავშირებით, მისაღები, ჩემის აზრით, ჩასწორებები, რომელიც აწესრიგებს მშობლისა და შვილის ურთიერთობას საზოგადოებრივი ზნეობის თვალსაზრისით. ჩვენ ვნახეთ, რომ ძალიან დიდი აღშფოთება და დაპირისპირება გამოიწვია საზოგადოებაში ზოგიერთი ადამიანის მიერ წარმოდგენილმა სქესობრივი აღზრდის გაკვეთილებმა და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოებას უნდა გაუწიოთ ანგარიში და შობლის გადასაწყვეტი იყოს, ისე როგორც ეს ხდება განვითარებულ ევროპულ ქვეყნებში. თუ გადაუდებელი შემთხვევა არის და ბავშვს მაგალითად ემუქრება ძალადობა, ემუქრება საფრთხე, სიცოცხლის ჯანმრთელობის ხელყოფა, ამ შემთხვევაში კონდეს თქვათ იგივე სოციალურ მუშაკს და პოლიციას უფლება გამოიყვანონ ასეთ შემთხვევებში ბავშვი ოჯახიდან, თუმცა ამაზე რომ შემდეგ სასამართლომ უკვე გადაწყვეტილება მიიღოს, კანონიერი იყო თუ არა ასეთი გამოყვანა. ჩვენ ამ საკითხზე უნდა ვიმსჯელოთ, ეს დღეს იყო წარმოდგენილი ეს შენიშვნა. წყალმომარაგებისა და წყალარინების ევროპული ინოვაციური ტექნოლოგიების სამხრეთ კავკასიაში, ასე ქვია სამეცნიერო პრაქტიკულ სემინარს, რომელსაც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი მასპინძლობს. ღონისძიებაზე დღეს სიტყვით პრემიერ-მინისტრი გამოვიდა. მამუკა ბახტაძის განცხადებით, საქართველოს წყლის რესურსებით მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანაა, თუმცა ამის მიუხედავად არსებობს სერიოზული გამოწვევები წყლის ხარისხთან დაკავშირებით. დღესვე პრემიერ-მინისტრმა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ჟიულის შარტავას სახელობის ინფორმაციული ტექნოლოგიების სასწავლო სამეცნიერო საექსპერიმენტო ლაბორატორია გახსნა. ლაბორატორიაში სტუდენტებს საშუალება ექნებათ თეორიული ცოდნა პრაქტიკული ექსპერიმენტებით გაიღრმავონ და აწარმოონ საინჟინრო საქმიანობა. ჩვენთვის განათლების რეფორმას იმ ეროვნულ იდეას, რომელიც დავაანონსეთ, აქვს ყველაზე უფრო დიდი როლი და დიდი ადგილი იმაში, რომ საქართველოს ჩავაყენოთ განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყანათა რიცხვში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ინიციატივის რეალიზაციის შედეგად კიდევ უფრო ძლიერი და უფრო მეტი მსგავსი ლაბორატორიები გვექნება. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ინიციატივა გულისხმობს ჩვენი კლიანში და პროდუქტის 6%-ის ბიუჯეტის მეოთხედის გამოყოფას განათლებისთვის. სასტუმრო ინდუსტრიის სფეროში არსებული გამოწვევებისა და კერძო სექტორის საჭიროებების იდენტიფიცირების მიზნით სახელმწიფო პროგრამა უმასპინძლებს საქართველოში ბენეფიციარ კომპანიებსა და კომპანია ლეროშეს აღმასრულებელ დირექტორს შორის შეხვედრა გაიმართა. ლეროშე ტურიზმისა და სტუმარ მასპინძლობის მიმართულებით მომუშავე შვეიცარიული კომპანიაა, რომელიც მსოფლიოს სამეულში შედის. მნიშვნელოვანი აწარმოეს საქართველოს ინიციატივა, რომ მოხდა დღევანდელი შეხვედრა. ლეროშე თავის მხრივ, რა თქმა უნდა, მსოფლიო დონის სასწავლო დაწესებულებაა და შესაბამისად მხოლოდ მივესალმებით და ხელშეუწყობთ ჩვენის მხრივ თუ რაიმე შეგვიძლია. იქიდან გამომდინარე, რომ კერძო სექტორის მომსახურების დონე ისევე როგორც ცნობიერება კიდევ უფრო მეტად ამაღლდეს. გამოვკვეთავთ თუ რა არის ყველაზე სუსტი რგოლები, რაც შეიძლება უფრო მეტი განვითარება და შესაბამისად შემდეგ ლეროშე თავის პროგრამას მოარგებს ჩვენ საჭიროებებს და ასევე ჩვენ როგორც მოგეხსენება ჩვენ ბენეფიციარებს ეკუთვნით ჩვენი სააგენტოდან 10,000 ლარის ტექნიკური დახმარება, რომელიც ასევე საშუალება არის რომ გამოიყენო ტრენინგის მიმართულებით. დიასპორისა და კავკასიის საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე დუბლინში საქართველოს საელჩოში ქართველ ემიგრანტებს შეხვდა. ირლანდიაში მცხოვრებ ემიგრანტებს ბექაუდიშარიამ სამომავლო გეგმებზე ელაპარაკა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელმა ლევან კობიაშვილმა კი ქართველ ემიგრანტებს საფეხბურთო მატჩზე დასასწრები ბილეთები გადასცა. საელჩოს კი ეროვნული ნაკრების ფეხბურთელების ავტოგრაფიანი მაისური უსახსოვრა. მე ვფიქრობ, რომ ასეთ შეხვედრები უნდა გახდეს ტრადიციული, ჩემთვის დებიუტია, ასე რომ მონდომებულები ვართ, მოტივირებულები ვარ და დარწმუნებული ვარ, ეს შეხვედრები დიდ შედეგს გამოიღებს საბოლოო ჯამში. მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის აქვს ის ყურადღება, რასაც ახლა იჩენს საქართველოს მთავრობა. მათ მიმართ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო შეხვედრა მათთვის. საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები დღეს ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე მეორე შეხვედრას გამართავს. ვლადიმერ ვაისის გუნდი დუბლინში ირლანდიის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. აღნიშნული მატჩი ამ ნაკრებების რიგით მეათე შეხვედრაა. საქართველოს ამ შეხვედრებში ჯერ არც ერთი მოგება აქვს. ჩვენმა ნაკრებმა დუბლინის ავივას სტადიონზე უკვე ივარჯიშა. მატჩი თბილისის დროით დღეს 23 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. მის პირდაპირ რეპორტაჟს საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. მიმდინარე საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი მატჩი საქართველოს ნაკრებმა თბილისში შვეიცარიასთან 0-2 დათმო. ირლანდიამ კი სტუმრად გიბრალტარი 0-1 დაამარცხა.
გურამ დოჩანაშვილი დღეს 80 წლის გახდა. თანამედროვეობის გამორჩეული ავტორი 1939 წელს თბილისში დაიბადა. პოპულარობა მან პირველივე მოთხრობის გამოქვეყნებისთანავე მოიპოვა. მისი პირველი მოთხრობა 1961 წელს ცისკარში დაიბეჭდა. მწერალს ყველაზე დიდი აღიარება კი რომანმა სამოსელი პირველმა მოუტანა. გურამ დოჩანაშვილი ახლაც მუშაობს ნაწარმოებზე ბრმა და ყოფილზე და სამ წიგნად შექმნილი მხატვრული ნაწარმოების მესამე ნაწილი სავარაუდოდ წლის ბოლოს გამოვა. გურამ დოჩანაშვილის შემოქმედება თარგმნილია მრავალ ენაზე. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლე 7 ენაზე გაეცანით ერთი ტივიჯიზე. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობთ რომ გვიყურებთ. მოკლედ მაგარი რეპორტაჟი გამოვიდა, მთელი ქვეყანა გიხილავთ. ადამიანზე გამოგვივიდა, არა და